ჩვენი რუბრიკის სუგდიდის არქეოლოგიის დღევანდელ თემას წარმოადგენს განმუხურის არქეოლოგიური მემკვიდრეობა. განმუხური მდებარეობს შავი ზღვის სანაპიროზე. სოფლის ცენტრი ზღვიდან დაშორებულია 3 კილომეტრით. თვითონ ზღვის სანაპირო მოიცავს 2700 მეტრს. განმუხურს დასავლეთით ესაზღვრება გალის რაიონი. განმუხური უძველესი დროიდან ჩანს დასახლებული, მაგრამ გადმოცემის მიხედვით პირველი მოსახლე, რომელიც ჩვენ ვიცით, რომელიც განმუხურში დასახლდა, ეს გახლავთ განარჩია ხუფენია, რომელიც ჩამოსულა სენაკის მუნიციპალიტეტის სოფელ შხეფიდან. განარჩია ხუფენიას თავის ორ ძმასთან ერთად განმუხურში ეგრეთ წოდებული მესაქონლეობის დროებითი სადგომი კარი აუშენებია და სწორედ განარჩიას სახელიდან მოდის განმუხური, ანუ განარჩიას მუხური. განმუხური მეტად არქეოლოგიურად ძალიან საინტერესოა. ვინაიდან პირველი პროფესიონალური არქეოლოგიური კვლევა-ძიება, რომელიც ჩატარდა დასავლეთ საქართველოში, სწორედ განმუხურში იყო. კერძოდ, განმუხურის ჩრდილო-დასავლეთით, ანუ სოფლის ჩრდილო-დასავლეთით, მდინარე ზორხეთის აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობს ორი მოზრდილი დიხაგუძობა, რომელთა ფართობი 4 ჰექტარზე უფრო მეტია. ადგილობრივი აზნაურების ჩხოლარიების მიერ აღმოჩენილი ყოფილა სპილენძის მოზრდილი ზარი. აგრეთვე აქ ჩანდა აგურის სხვადასხვა ფრაგმენტები. სწორედ ამან 1859 წელს ზუგდიდის მაზრის უფროს რაფილერის თავს და გრაფ როზმორდიუქს გადააწყვეტინა, რომ ჩაეტარებინათ პროფესიონალური არქეოლოგიური გათხრები და სწორედ ეს ითვლება დასავლეთ საქართველოში პირველ პროფესიონალურ არქეოლოგიურ კვლევა-ძიებად და პირველი ჩატარდა 1852 წელს თლიანად საქართველოში. ეს იყო დიმიტრი მეღვინეთ-ხუციშვილის მიერ 1852 წელს ჩატარებული არქეოლოგიური გათხრები უფლის ციხეში. შესაბამისად, საქართველოს არქეოლოგიის საფუძვლები იწყება სწორედ უფლის ციხის და განმუხურის არქეოლოგიური კვლევა-ძიებით. საინტერესოა, რომ თავის არქეოლოგიური კვლევა-ძიების დასკვნაში რაფილერის თავი აღნიშნავს, რომ ჩვენ აქ აღმოვაჩინეთ მეტად საინტერესო არტეფაქტები, როგორც ქრისტიანობამდელი, ასევე ქრისტიანობის პერიოდის მასალები. საინტერესოა და ანგარიში ჩანს, რომ რაფილერის თავს აქ აღმოუჩენია სპილენძის ჯვრები. აგრეთვე დაუფიქსირებია მიცვალებული სამახი, სადაც ფეხებთან იყო ქოთანი განთავსებული, ხოლო თავთან საცმლე. სწორედ რაფილერის თავი სპილენძის ჯვრებს მიიჩნევს ქრისტიანობის პერიოდის არტეფაქტებად, ხოლო აი ამ თიხის დოქებს და სასმლეს მიიჩნევს წინარე ქრისტიანული პერიოდის მასალად. საინტერესოა, რომ რაფილერის თავის ამ არქეოლოგიურმა გათხრებმა ფაქტიურად პირველად არქეოლოგიის ისტორიაში გამოაჩინა დიხაგუძუբების განვითარების სტრატიგრაფია, მისი ბუნება, ხასიათი და ზოგადი ქრონოლოგია. 1980 წელს, როდესაც აფხაზეთში საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის არქეოლოგიური კვლევის ცენტრის აფხაზეთის ექსპედიცია მუშაობდა, მათ ერთ-ერთი რაზმი ლერი ჯიბლაძეს ხელმძღვანელობით გამოყვეს და სწორედ რაფილერის თავის მიერ გათხრილ დიხაგუძუბაზე ჩაატარეს საცდელი სამუშაოები და აქ ორივე ბორცვზე ჩატარდა საცდელი სამუშაოები. ჩრდილოეთით მდებარე დიხაგუძუბა იყო მთლიანად სტერილური, იქ არ დაფიქსირებულა კულტურული ფენები, ხოლო სამხრეთით მდებარე დიხაგუძუბაზე, რომელსაც დარსანიაშ კარეს ეძახიან, დაფიქსირდა მეტად საინტერესო მასალები, კერძოდ აქ არის ანტიკური პერიოდის, ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნის კერამიკის მრავალფეროვანი ფრაგმენტები, აგრეთვე აქ ხშირია გამომწვარი ბათქაშები და ჩანს დასახლების საკმაოდ მჭიდრო კვალი. აღსანიშნავია ის, რომ ლერი ჯიბლაძეს ეს სამუშაოები გამოქვეყნებულია სპეციალურ სამეცნიერო ლიტერატურაში და მას მიეძღვნა სპეციალური გამოკვლევები. გარდა ამისა, განმუხურში მდებარეობს არაერთი მნიშვნელოვანი არქეოლოგიური არტეფაქტი. მათ შორის არის ჭიჭე დიხაგუძუბა, დიდი დიხაგუძუბა, ანუ იგივე დასანიას დიხაგუძუბა, რომელზედაც დღეს არის წიწოვანი ხეები გაშენებული და აქ ადგილობრივი მოსახლე დასანია ცხოვრობს და ამიტომაც მას პირობითად დასანიას დიხაგუძუბაც ეწოდება. აგრეთვე გვაქვს ჯალაღონიას დიხაგუძუბა, კარეშ დიხაგუძუბა,
ნოჩოშ დიხა გუძუბა, ნადარაიაშ დიხა გუძუბა, ლაშხიაშ დიხა გუძუბა და მოკლედ აი ამდენი მრავალფეროვანი არქეოლოგიური ძეგლები საკმაოდ დიდარ კულტურულ მემკვიდრეობას ქმნიან განმუხურის სინამდვილეში. აღსანიშნავია, რომ განმუხურში ხშირად არის ცალკეული არტეფაქტების აღმოჩენის შემთხვევები და სწორედ თავდაპირველად განმუხურში არქეოლოგიური გათხრება დაიწყო სწორედ ამ შემთხვევითი აღმოჩენების შედეგად. როდესაც ჩხოლარიებმა, როგორც აღნიშნეთ, ჩხოლარიებმა აღმოაჩინეს საკმაოდ დიდი მოზილის სპილენძის ჯვარი. აღსანიშნავია, რომ უკანასკნელ პერიოდში 2019 წელს ადგილობრივმა მოსახლეებმა მდინარე ენგურის სანაპიროზე აღმოაჩინეს საკმაოდ კარგად დაცული თიხის დოქი. თვითონ თიხის დოქი, მიუხედავად იმისა, რომ ეს მდინარის მიერ არის იქვე, მახლობლად შეწყობა კულტურული ფენა ჩამოშალა და მდინარის მიერ არის დაძრული და სტრატიგრაფიულ წრეში არ იმყოფება, მაინც მისი ტიპოლოგიური შედარებითი ანალიზით კარგად ჩანს მისი ქრონოლოგიური ასაკი. ეს თიხის დოქი მიეკუთვნება კოლხურ პერიოდს, ეს არის წინარე ანტიკური პერიოდი, ძველწინთაღმსვით მე-7-მე-6 საუკუნეები. თვითონ ეს დოქი წარმოადგენს ყავისფერკეციანია, კარგად განლექილი თიხისგან არის გამომწვარი, ქასრანარევია, სფეროსებრი ტანი აქვს, მხრებში გამოყვანილია ორმაგი ყურით არის და ტუჩები ზედაპირისკენ ფართოვდება. თვითონ ამ დოქის სიმაღლე არის 15 სანტიმეტრი და სიგანე 12 სანტიმეტრი. თვითონ ეს დოქი შემდგომი ექსპოზიციის მიზნით ჩვენ გადავეცით ზუგდიდის დადიანების სასახლეთა ისტორიულ-არქიტექტურული მუზეუმის არქეოლოგიის ფონდს. მოკლედ ეს არის მცირე ფრაგმენტები იმისა თუ რა დიდარი არქეოლოგიური მემკვიდრეობა გააჩნია განმუხურს.